გამარჯობა, ეს ჰეშტეგია პირველი სოციალური ტელეპროექტი აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში. დღევანდელ გადაცემას მალხაზ რეხვიაშვილი და მარიამ ბოლქვაძე გაუძღვებით. გამარჯობა, მოკლედ გაგაცნობთ დღევანდელ ჰეშტეგებს გადაცემის პირველ ნაწილში სანაპიროს ადაპტირების აუცილებლობაზე და ინკლუზიურ ტურიზმზე უნდა ვისაუბროთ ჩვენი ეთერიდან არაერთხელ გაგვისვამს ხაზი ამ საკითხების მხარდაჭერის აუცილებლობაზე. დღეს ჩვენ რამდენიმე ვიდეოს გავიხსენებთ და ამასთან სანაპიროდან ივანე ბაკურაძე უნდა ჩაგვერთოს სტუმრებთან ერთად, რომელიც გვიამბობს ბათუმის პლაჟის ადაპტირების მორიგი ეტაპის დასრულების შესახებ. სიტყვის თავისუფლების შესახებ უზენაესმა სასამართლომ ძალიან საინტერესო განმარტება გააკეთა. თუ ოდესმე გიფიქრიათ, აქვს თუ არა სახელმწიფო უცხების Facebook გვერდს უფლება კომენტარი წაგიშალოთ ან დაგბლოკოთ. დღეს გადაცემის მეორე ნაწილში გიორგი ნონიაშვილი შემოგვიერთდება და გვიამბობს საკუთარი დავის შესახებ იუსტიციის სამინისტროს წინააღმდეგ. საკმაოდ საინტერესო პრეცედენტია. აქვე შეგახსენებთ, რომ Facebook-ის საშუალებითაც ტრანსლირებთ და შეგიძლიათ აქვე თქვენი მოსაზრებები მოგწეროთ და ასევე გვადევნოთ თვალი ონლაინ რეჟიმში. მაშინ ესე დავიწყოთ დღევანდელი გადაცემა და პირველ ჰეშტეგზე ვისაუბროთ. ბათუმის ბულვარმა დღეს პლაჟის ერთი ნაწილის ადაპტირება დაასრულა. სანაპიროდან ზვამდე პანდუსი გააკეთა. ბათუმის ბულვარმა ასევე შეიძინა სპეციალური ტივტივები, რომლებიც შეშემო პირისთვის დამხმარე მოწყობილობას წარმოადგენს და რომლის საშუალებითაც ეტლით მოსარგებლე პირებს შესაძლებლობა ექნება ზღვაში შეცურა. ამასთანავე ბათუმის ბულვარმა სანაპიროზე თანამედროვე მულტიფუნქციური და ადაპტირებული საპირფარეშოები მოაწყო, რომელიც აღჭურვილია თვითმწმენდი ტექნოლოგიებით, განთავსებულია ანტიბაქტერიული გამოსაცვლელები და ასევე ანტივანდალური ინვენტარი. გარდა იმისა, რომ ეს პროექტი შეშუმო პირებისთვის გარემოს ადაპტირებისთვისაა საჭირო, ამავდროულად ისეთი გარემოს შექმნის საშუალებას მოგცემს, რომელიც შესაძლებლობას გვაძლევს გავაძლიეროთ ინკლუზიური ტურიზმის მიმართულება. ამ ეთერიდან ჩვენ არაერთხელ ვისაუბრია ამ პრობლემებზე. ამჯერად მინდა რომ მაყურებელს ჩვენი ვიდეო არქივიდან ვაჩვენოთ სიუჟეტი ინკლუზიური ტურიზმის შესახებ, სადაც პრინციპში საუბარია სწორედ იმ პრობლემებზე, რომელთა მოგვარებაც აუცილებელი იყო და რომელთა შესახებაც ჩვენ არაერთხელ ვისაუბრია. მოკლედ ვიხილოთ ვიდეო და დავბრუნდებით ეთერში. ინკლუზიური ტურიზმი ფიქრობთ ძალიან დაბალ დონეზე არის საქართველოში. არ არსებობს საზოგადოებრივი ტრანსპორტი, რომელსაც შეიძლება გადაადგილებას, ან თუნდაც კერძო ტაქსები არ არის ეს არჩევანი, რომ თუნდაც ავტობუსი არ არის მისაწვდომი, ტაქსი მაინც იყოს ხო, რომ მოახერხო გადაადგილება. ყველაზე მეტად საწყენი არის ის, რომ ადაპტირებული სასტუმროები არის ძალიან მაღალი კლასის, 500 კლამია სასტუმროს აქვს, მხოლოდ ეს ელემენტარული რაღაცებიაც უნდა ჰქონდეს კათოლიკური სასტუმროს და ეს თორსეთ ერთი დღე ამ სასტუმროში 200 ლარიდან იწყება. არ არსებობს არსაც მეორე ღვეძები და ჰოსტელი ვერ ვნახე, რომელსაც ექნებოდა პანდუსი ან თუნდაც ერთი საფეხური. თავარი მიზანი არის ის, რომ ინკლუზიური გარემოს დანერგვა მოხდეს. მიუხედავად იმისა, რომ საუბარი არის ინკლუზიურ გარემოზე უკვე რამდენიმე წელია, მიუხედავად ამ ყველაფრისა, ინკლუზიური გარემო ჩვენთან არ არსებობს, ხალხო არ არსებობს და ამას ღიად ვამბობ, არ არსებობს, იმიტომ რომ სხვასთან მოსვლამდე ორი თუ სამი ბარიერი ხდება და მე ვიცით, რომ ბილიკები ისეა მოწყობილი, რომ ნახევრად გადადის, ისიც არ არის, რა თქმა უნდა, სტანდარტებდაცული ეს ბილიკები, არ არის უსაფრთხო, აბსოლუტურად მე ვიტყოდი, რომ ხოლმე არის ქვეითებისთვის, ანუ ფეხით მოსიარულე ადამიანებისთვის ეს ბილიკები, რომ ქვიშაზე ფეხი არ დაიწვან რა. ჩვენთვის, ანუ როგორც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის, იმ ადამიანებისთვის, რომლებიც ყავარჯნებით გადაადგილდებიან, ის არ არის კომფორტული არანაირად, იქ ყავარჯენი ჩაუცურდება, იქ ადამიანი დაიმტრევა, ანუ ტრავმას მიიღებს რეალურად, ეს არ არის არანაირად სტანდარტებდაცული, ვერ მობრუნდები ჯერ იმ პანდუსზე, ხო მწყდება ის შუა გზაზე, ეგრეთ წოდებული პანდუსი, თორე პანდუსი არაა, ეგ არის რაღაცა ხის ნაჭრები რა. სიუჟეტი გვახსოვს რამდენიმე კვირის წინ გავაკეთე, ძალიან ვრცელი და ყოვლისმომცველი იყო თითქმის, მთელი ბულვარის ტერიტორიას ეხებოდა და არა მხოლოდ სხვას. მიუხედავად ისეთი სიუჟეტისა, რომელიც აი რამდენიმე საათის განმავლობაში ვამზადეთ და ძალიან ბევრჯერ გავრისკე, მართლა საკუთარი სიცოცხლის ფასად, რომ შეიძლება და გადავყირავებულიყავი ნებისმიერ მომენტში. გამოვიდა პრესამსახური და არავის არ მოუმართავსო ჩვენთვისო. აი ბოდიში რა, ტურისტი თუ მოდის, ეხა ტურისტზე დავით თქვა, ტურისტული სეზონია და ტურისტზე ვისაუბრებ. ტურისტი მოდის თქვა ბელგიიდან ან ირანიდან და მიწეროს ბულვარის ადმინისტრაციას, რომ მე მოვდივარ ბათუმში და იცით რა, დამახვედრეთ პანდუსს. კარგი რა, ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ ამას არავინ არ გააკეთებს. ეს უნდა იყოს მზად ინკლუზიურ ტურიზმზე როცაა საუბარი. ჩანასახშიც არაა, რომ ამბობდი, მართლა არაა ჩანასახში. ჩვენ ხეშებზე ვერ ვიბანავ ბოდიში რა.
აქ პირველად მივდივარ. მაგრამ ცოტა არ იყოს მეშინია. არა, ვერავალ. ხელით ამართავი ეტლზე. გიწევს ხელით რომ დააბალანსო სიჩქარე. ნუ ეს ბანოსი რაც არის აქ, სიფართე ნორმალური აქვს. სხვაგან ესეთი არ არის. ისვიათად უფრო ვიწრო არის და გაყოფილი არის. ეს პანდოსი სხვებთან შედარებით რაღაც ეტაპზე კარგი არის, მაგრამ აზრი არ აქვს. მაინც წდება რაღაც 50 მეტრზე. ხე არ ეყოთ, რომ გაეგრძელებინათ ალბათ. მაგრამ ეს 50 მეტრის ნაბიჯები ჩემთვის ძალიან ბევრი არის, ბევრს ნიშნავს. და მიწევს ესა შორიდან ზღვის ხედის ყურება. არ ვიცი რატო ვერ ხერხდება ამ პრობლემების მოგვარება ჩვენთვის და ზოგადად ტურისტებისთვისაც რომ გააკეთონ ეს ძალიან კარგი იქნება. დავბრუნდით ეთერში და პრინციპში გავაგრძელოთ ამ თემაზე საუბარი ჩვენს ჟურნალისტთან ივანე ბაკურაძესთან ერთად, რომელიც ბათუმის სანაპიროზეა ახლა და იქიდან შემოგვიერთდება და გვიამბობს მოკლედ რა ვითარება ახლა ბათუმის პლაჟზე. ივანე, როგორც ვიცით, არის სტუმრებთან ერთად, თუმცა ივანე, გითხარი თავდაპირველად სანაპიროს რა ტერიტორიაზე ხარ და რამდენ ადგილზე არის განთავსებული ეს ტივტივები? საღამშვიდობისა, ყველას მივესალმები, მივესალმები პირველ რიგში თქვენ, მარიმ, მახას მივესალმები ჩვენს მაყურებელს. თქვენ სწორად აღნიშნეთ, გავაგზავნებთ თემას ინკლუზიურ ტურიზმზე. იყო საუბარი, ასევე იყო იმაზე შესახებაც საუბარი, რომ ბათუმის ბულვარში უკვე სანაპიროზე ერთი კონკრეტული ლოკაცია უკვე არის ადაპტირებული და შუშუმო პირებს აქვთ უკვე შესაძლებლობა თავისუფლად დამოუკიდებლად გადაადგილდნენ და მივიდნენ ზღვასთან, რაც ძალიან დიდი სურვილი იყო მათი წლების განმავლობაში. მე სტუმრებთან ერთად ვიმყოფები და მათთან ერთად, ასე ვთქვათ, მიმოვიხილავ ამ ამბავს, რა გაკეთდა და როგორ გაკეთდა, ასევე ადამიანები, ვინც ელოდნენ ამ ყველაფერს, გაუმართლოთ თუ არ მოლოდინები, რა ასელოდებიან და კიდევ რა არის რიგი გამომწვევები. ჯერ მე საუბარს დავიწყებ ბათუმის ბულვარის დირექტორთან, ირაკლი ჯინჭარაძესთან და ის თავად მოგვიყვება ამ საღამშვიდობისა. თქვენს მაყურებელს ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. დამეთანხმებით, ეს ძალიან დიდი გამოწვევა იყო ბულვარისთვის და მთლიანად ჩვენი ქალაქისთვის, ასევე ქვეყნისთვისაც, რომ უფრო მეტი ადაპტირებული და ხელმისაწვდომი სივრცე იყო საზოგადოების ნებისმიერი წევრისთვის. კონკრეტულად ამ ლოკაციაზე დავიწყოთ, უკვე რომ ჩვენს მაყურებელს შევახსენებთ, 2018 წელს თქვენ შეხვედრაც კი ჰქონდათ არაერთ წარმომადგენელთან, შიშუმო პირებთან, საზოგადოების სხვა წევრებთანაც, რომლებსაც აწუხებდათ ეს პრობლემა და დაისახა მიზანი 2019 წელს გაკეთებულიყო კონკრეტული ნაბიჯები გადადგმულიყო და ესეც რასაც ჩვენი მაყურებლები ხედავენ, ასე თუ ისე ითქოს, ამ ყველაფრის შედეგია. კონკრეტულად რა გაკეთდა, რა გეგმებს და რა მიზნებს მიაღწია? ახლავე ოქტომბრის თვე იყო, როდესაც აჭარის მთავრობამ და ბულვარის ადმინისტრაციამ დაპირდა საზოგადოებას, რომ ბათუმის ბულვარში იქნებოდა სანაპირო ზოლი, სადაც იქნებოდა სრულყოფილად ადაპტირებული და დღეს ჩვენ მოვისწარით ამ დღეს და ნახეთ, რომ სწორად განხორციელებული პროექტით ნახეთ, რომ შეზღუდული შესაძლებლობები არ არსებობს თუ სწორად განხორციელებთ ინფრასტრუქტურულ პროექტებს. ეს პროექტი მოიცავს ძალიანაც სრულყოფილად თქვენ ხაზე გავუსვით, რომ მომხმარებელს შეუძლია ზღვასთან მისვლა. ამ პროექტი ჩვენ არამხოლოდ ზღვასთან მისვლა შეგვიძლია, არამედ შეგვიძლია ზღვაში შევიდეს და ვიბანაოთ სრულყოფილად, ასევე გასახტელები, საშხაპეები, საპირფარეშო სრულყოფილად არის ეს კომპლექსურად მომზადებული. ბათუმის ბულვარმა ზუსტად ისიც და სწორად ვიცით ჩვენ თუ როგორ უნდა განვახორციელოთ მომდევნო წლებში და მომდევნო პერიოდში, თუ გინდ ადაპტირებულ გარემოს, თუ გინდ ინკლუზიურ ტურისტთან როგორ ვიმუშაოთ. იმიტომ რომ ჩვენ განაშენიანების გეგმაზე გამოვაცხადეთ მიმდინარე თვეს კონკურსი და ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა არის თლიანად ბულვარის ადაპტაციაზე იყოს საუბარი და თლიანად როგორ უნდა განვითარდეს ბულვარი და იყოს სრულად ადაპტირებული. ჩვენ მოხარულობა რომ ეს პროექტი შედგა და ძალიან კარგად დღეს ჩვენ ნახეთ რომ ნამდვილად გაამართლა ამ პროექტმა და ბატონო ირაკლი, ეს არის ერთი ნაწილი, ერთი კონკრეტული ნაწილი, თუმცა ჩვენ ყოველს მოგვიხსენება, აი ჩვენი ოპერატორიც გვაჩვენებს, აი ძალიან დიდია ბათუმის ბულვარი, ძალიან დიცივცეს ფარავს. გარდა ამისა, კიდევ სადი გეგმება, რომ სხვა შესაძლებლობებიც იყოს. და გავმარტავ ამასთან დაკავშირებით, თქვენი გადაცემა არის ერთ-ერთი ის გადაცემა, რომელიც ხშირად აშუქებდა ყველა ამ პრობლემას, როდესაც არ იყო არც ბილიკები გადასასვლელი, მაგრამ ჩვენ როდესაც ბიუჯეტიდან ფულს ხარჯავთ, რა თქმა უნდა, როდესაც მივიღეთ გადაწყვეტილება თავრობასაც, თავმჯდომარესაც უნდა რომ არაერთ ლოკაციაზე ყოფილიყო, მაგრამ ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება ერთობლივად, რომ მოდით საპილოტო იყვეს და ნახოთ აბა ერთზე როგორ გაამართლებთ, რომ ხშირად ყოფილა ესეთი შემთხვევა, რომ გაკეთებულა ბილიკი
გაკეთებულა სხვა ადაპტირებული გარემოსთვის შესაბამის ინფრასტრუქტურა, მაგრამ არ გამოდგა. მაგრამ ჩვენ გავადავწყვიტეთ, რომ მხოლოდ ჯერ ერთზე ყოფილიყო, მაგრამ დამატებით 11 ლოკაციაზე არის ბილიკები გაკეთებული ბათუმის სანაპირო ზოლზე, ასევე არის 5 ეტლი, რომელიც სხვადასხვა ადგილებზე გადანაწილდება. ამიტომ ვერ ვიტყვით, რომ ადაპტირებული გარემო მხოლოდ ერთ ადგილას იქნება, მაგრამ სრულ ყოფილად, სადაც მოიცავს საპირფარეჩოს, გასახტელ, საშხაპეებს და ბილიკს და ეტლს, ეს ნამდვილად ეს ადგილი. დიახ, თუმცა 2018 წლის პრეზენტაცია მახსოვს მე, სადაც საუბარი იყო, ნუ კადრში ხედავს ჩვენი მაყურებელი, ეს არის საცურავო ეტლები, რომლითაც გამოიყენება, თუმცა თავიდან პროექტი ჩადებული იყო ისეთი სტილის, ესე ვთქვათ, ხელსაწყო, რომელიც უშუალოდ პირდაპირ შევიდოდა ზღვაში და დიახ, პედესტალი, დიახ, სადაც შეშუმო პირი თავა დამოუკიდებლად შეძლებდა გადაადგილებას, თუმცა ამ კონკრეტულ მოწყობილობას დაახმარებაც ჭირდება. რატო ვერ განხორციელდა აღნიშნული პროექტი? ჩვენ დავიწყეთ კვლევა, ამ კვლევაში ჩაერთო არაერთი საერთაშორისო ორგანიზაცია, არაერთი ის გუნდები, ჯგუფი, ადამიანები, რომლებთაც აქვს თვითონ აქვს შეხება. როდესაც ჩვენ კვლევები დავიწყეთ, კვლევა მაჩვენა, რომ ჩვენს ინფრასტრუქტურა, ჩვენს ქვიშაზე, ჩვენს სანაპირო ზოლზე შეუძლებელი იყო, იმიტომ რომ ჩვენ არ გვაქვს ქვიშა, ჩვენ გვაქვს კენჭები და როდესაც ჩვენ ის სტაციონალურ ჩასასვლელს გავაკეთებდი, ღელვის შემთხვევაში ის რა თქმა უნდა შეუძლებელი იყო იმის განხორციელება და გაჩერება ერთ ადგილას, იმიტომ რომ ღელვის ზოს ის დაზიანდებოდა. კვლევების თანახმად ჩვენ გვიჩვენეს, რომ ჩვენს არსებულ ჩვენი პლაჟის შესაბამის პლაჟზე საჭიროება იყო აღნიშნული ეტლების შეძენა და ამიტომაც გადავწყვიტეთ, რომ ეს ეტლები შეგვეძინა, იმიტომ რომ სხვა და ბოლო შეკითხვით გადმოვიდოდი, ინკლუზიურ ტურიზმზე საუბრობდით და ჩვენ წამყვანებს ეს შესავალი გააკეთეს კონკრეტული ადგილების გარდა მთლიანად სხვა დანჩენი ტერიტორია, უკვე სანაპიროს აქეთ, რამდენად არის მზად იმისთვის, რომ თქვათ არ შეხვდეს შეშმო პირებს წინაღობები, იმიტომ ხოლმე იყო თუნდაც კიბეები, ჩასასვლელები, თუნდაც ნულოვანი დონის პრობლემა და ასე ყველაზე საინტერესო არის კვების ობიექტები, რასაც საუბრობდით, რომლებიც აი აქ იდგმება, შესაძლებელია ის შეშმო პირებისთვის არ იყოს და საპირფაროშობით არ იყოს ხელმისაწვდომები. გულისხმობ მე კონკრეტულად რას? შესაძლებელია თქვათ მხოლოდ ეთლით მოსარგებლებზე არ მოგვს საუბარი მცირედმხედველებისთვის და ასე შემდეგ. აი ამ მიმართულებით რა ხედვა გაქვთ თქვენ? საუბრობთ რას გეკმოთ? კონკრეტული ვადები თუ გაქვთ და დაასრულოთ. რომ ბულვარის ადმინისტრაცია და მთავრობა დღეს აღნიშნულ საქმეს ძალიან მაღალ დონეზე უყურებს და გვაქვს დღის წესრიგში დაყენებული, ეს არის ის დოკუმენტაცია, რომელიც ჩვენ აღნიშნა მე, რომ გამოვაცხადეთ განაშენიანების, ბულვარის განაშენიანების გეგმა, რომელიც ერთწლიან პროექტს მოიცავს, ერთი წელი დაჭირდება აღნიშნული დოკუმენტაციის წარმოდგენას. იქ არის ხაზგასმით დაწერილი, რომ სრულყოფილად ადაპტირებულ გარემოზე არის, ეს არ არის მხოლოდ ეთლით მოსარგებლე ადამიანებისთვის, ეს არის რა თქმა უნდა ცირეთხედულთათვის, ხედულობით დაქვეითებულ ადამიანებზე საუბარი და ბულვარის ადმინისტრაცია და მთავრობა ნამდვილად გააკეთებს ყველაფერს, რომ უმოკლეს პერიოდებში და უმოკლეს წლებში სრულყოფილად იქნება ადაპტირებული ის. კეთილი, ჩვენ დავალოდებით, რა თქმა უნდა, ეს პირველი, როგორც თქვენ თქვით, არის სატესტო ვარიანტი. საინტერესოა საპილოტო შემთხვევა, სხვა დანჩენები როდის გაკეთება დაახლოებით ვადებს? მიმდინარე წელს ჩვენ შემოვიფარგლეთ ამ პროექტით და ამ პროექტის გარდა ჩვენ რა თქმა უნდა გადასასვლელები და სხვა შემოსასვლელები გავხსენით, რომელიც უფრო მარტივად და უფრო კომფორტული გარემო შეუქმნით, მაგრამ მომდევნო წლებში სრულყოფილად ადაპტირებულ გარემოზე ვმუშაობთ და იქნება სრულყოფილად ადაპტირებული ასევე რეგულაციები და სტანდარტებზე ვმუშაობთ პარალელურად, რომელიც დაავალდებულებს ჩვენს ტერიტორიაზე განთავსებულ კვების ობიექტებია, ეს თუ სპორტული თუ საბავშვო კუთხეები არის, რომ სრულად იყოს ადაპტირებული, სხვა შემთხვევაში მათ არ შეეძლებათ მუშაობა ჩვენს ტერიტორიაზე. ასევე ჩვენ სულ რაღაცა ერთი კვირის უკან რეაბილიტაცია ჩაუტარეთ ახალ ბულვარში საბავშვო კუთხე, სადაც იქაც ადაპტირებული გარემო არის, არის ადაპტირებული საქანელები ბავშვებისთვის, ასევე შესასვლელები და ჩვენ პირობას ვიძლევით, როგორც შემოდგომაზე დაუპირდით და შედეგიც ვაჩვენეთ, პირობას ვიძლევით, რომ მოკლეს დროში ბულვარი იქნება ყველასათვის და დღევანდელი პროექტი კი სხვა ყველასათვის არის და ეს შედგა და მე ძალიან მოხარული ვარ, როდესაც ვხედავ ასეთ ბედნიერ ხალხს, როდესაც ჩვენი მეგობარი აგერ თია. ძალიან მადლობა. 5 წელი არ შესულა საბანაო. ჩვენ გადავალთ სასაუბროთ, მადლობა თქვენ საუბრისთვის. მადლობთ. ჩვენ ახლა დრო გადავიდეთ იმ ადამიანებისკენ, რომლებიც ამ ყოველდღიურ პრობლემებს წლების განმავლობაში აწყდებოდნენ, დია ერემაშვილი და თია კაკაბაძე. ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია თია კაკაბაძე აქტივისტი ამ მიმართულებით, დია ერემაშვილი კი შეშმოპირთა მხარდაჭერის და საინფორმაციო ცენტრის წარმომადგენელი. მოდი დავიწყებ თიასგან საუბარს. თია, ჩვენ წლები ამ საკითხს ვაშუქებდით, რა იყო ის რეალობა, რაც ადრე იყო და ახლანდელი რეალობა რამდენად არის თქვენთვის კარგი მისაღები და რაც მთავარია ისეთი, რაც იდეაში წარმოგიდგენიათ, რომ გინოდათ, რომ ქონოდათ?
მოგესალმებით. იქიდან გამომდინარე, რომ აი წლებია მოვდივართ ერთად და სულ ამაზი ის ქონდა, რომ აი ჩასასვლა, ზღვაზე ჩასასვლა ბილიკები ყოფილიყო, დამოკიდებულად ჩემი გადაადგილება და ჩემთვის გავსულიყავი მარტო და არავინ მეგობარი არ დამჭირვებოდა, რომ აი იმისთვის რომ ჩამიყვანე ზღვაზე და მომიყვანე, ეგ არის ძალიან დიდი მიღწევა და ამისთვის მადლობა. მიუხედავად წლების უკან სულ ამის ბრძოლაში ვიყავით, რომ თუნდაც ერთი ლოკაცია ქონოდა ზღვაზე ჩასასვლელი და წლები დაჭირდა ამას, მაგრამ დღეს გვაქვს ამისთვის და თუმცა თია თანხდებით რომ ხოლმე ერთი ჩასასვლელიც არა საკმარისი ალბათ და კიდევ თქვა რა არის ის გამოწვევების ხედვები რაც თქვენ მიგაჩნიათ რომ კიდევ არის გასაკეთებელი და აი ეს გზები რაც უნდა გაიაროს კიდევ ბათუმის ბულვართან თქვენთან ერთად რა თქმა უნდა რა არის რაში ხედავთ კიდევ გამოწვევას რაც აუცილებლად უნდა დაიძლიოს თუ წელს თქვა ვერ მოხერხდება შემდეგ წელს აუცილებლად ხო ნამდვილად სამ წელს ვერ ესწრება რომ აი წელს არა მარტო ეს ფინანსებთან არის გათვლილი, ხო? თან ბიუჯეტიც არ ეყოფა, რომ მარტო 1-2 წელში დაიფაროს ყველა ბათუმი მოიცვას სრულმა ადაპტირებამ და ზღვაზე ჩასასვლელი ბილიკები, ლოკაციები ყველგან აღინიშნოს. ფინანსურადაც ვერ გავჭდებით ამას და ამას ცოტა დრო დაგჭირდება, მაგრამ დროის განმავლობაში ნელა-ნელა ალბათ გაკეთდება, მე იმედი მაქვს, იმიტომ რომ უკვე საფუძველი ჩაეყარა იმისა, რომ ერთიდან ნელა-ნელა მეუკვე. გარდა ზღვისა კიდევ არის ბულვარიშში და მხარე, სადაც სეირნობა ასე შემდეგ, აი იქ თუ არის დღეს რაიმე ბარიერი, რაც თქვენ ხელს გიშლით მაგალითად თუ არის ორი ბარიერი არის, ერთი თეთრი კორონადები რო არის, აი მან და ამოსასვლელი არის ძალიან მაღალი და დამოუკიდებლად ვერ მოვდივარ, აი დაცვის დახმარების გარეშე. აი ეს კიდე არის ერთი ზემოთ. ეს ორი ბარიერი რო კიდე კონკრეტულად მეორე სად არის ბატონი ირაკლიც გვისმენს და საავადოთ შესვლელი. ისე ისეთი ზუსტად არ მახსოვს რომ. აი შადრევნებთან რო არის. კიდე ეგ არის ხო? გასაგებია. მადლობა, ძალიან დიდი დიასთან და გადავიდეთ. ჩვენ საუბრობდით მაყურებელს შევხსენებ. დია ერმაშვილიც გვერდება. ჩვენ დია ჩვენ საუბრობთ იმ შესახებ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი ამ საკითხში არ მხოლოდ თქვა ბულვარი, მხოლოდ წვეტეს, არამედ თავად თქვენთანაც კონდეთ კომუნიკაცია ამ შემთხვევაში ცენტრზე მაქვს საუბარი, თუ იყო ეს კომუნიკაცია, რა იყო თქვენი რჩევები, რაც თქვენ უთხარით და გაითვალისწინეს თუ არა. დია, მინდა აღნიშნო, რომ პირველი პრეცედენტი იყო ზოგადად სახელმწიფო სტრუქტურებისგან ბულვარის ადმინისტრაცია თვითონ დაგვიკავშირდა ჩვენ საინფორმაციო მხარდაჭერის ცენტრს და დაუშვა არა ჩვენ როგორც კი ახალი ადმინისტრაცია მოვიდა ჩვენთან ოფისში მოხდა სასურველი ვარიანტების განხილვა ჩვენი რელიეფის მიხედვით გასაგებია რომ შეიძლება ცოტა სხვანაირი გვინდა მაგრამ რელიეფი არ გვაძლევს ამის საშუალებას ფიზიკურად და რეალურად ჩვენც ვიყავით ამ თუნდაც ამ ტიპტივა ეტლების შერჩევაში და ასე ყოლაფრის ანუ ვაკონტროლებს პროცესის მონაწილეები იყავით თქვა რა არის კიდევ ის გამოწვევები რაც არის დასაძლევი თქვენი აზრით თქვენი დაკვირვებით რადგან ცენტრი მუშაობს ამ საკითხებზე. შეჯერობით ეს არის საპილოტო პროგრამა. მოდი ვთქვათ, რომ ეს არის პირველად იმიტომ გაკეთდა ერთი სრული, რომ ნახოთ მომდევნო წლისთვის რა შეიძლება ხარვეზი გამოვიდეს, რა შეიძლება უფრო დავამატოთ, იმიტომ რომ ეს არც ერთი მამხარემ არ ვიცით რეალურად როგორ უნდა იყოს, ანუ ეს ყველაფერი, იმიტომ რომ აპირველად გაკეთდა საქართველოში და ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტია და ალბათ მომავალი წლისთვის შევჯამდებით, ეხა სეზონი რომ დამთავრდება, რა შეიძლება დაემატოს, რა შეიძლება სერვისი გამოაკლდეს სიტყვაზე და უფრო უკეთესი გაკეთდება მომავალ წელს ესეც. ძალიან დიდი მადლობა. როგორ გესმით, ჩემი აუცილებლად უნდა თქვა ისიც თემაც ახსენა ძალიან კარგად. კარგი, ოდესაც ბულვარში ჩდება სივრცეები, სადაც შეიძლება რომ თავისუფლად გადაადგილდეთ, თუმცა ბულვარამდეთაც უნდა მოვიდეთ. ქალაქშიც არის ადაპტირების პრობლემები, ხელმისაწვდომობის პრობლემები, ალბათ გახსოვთ ავტობუსის გაჩერებები, რომლებიც თავის დროზე ხან დადგეს, ხან აიღეს, ხან შეესაბამებოდა სტანდარტს, ხან არა და ასევე გადასასვლელები ამ საკითხის მიმართულებით ძალიან ბევრია სამუშაო, თუმცა ამ ყოველთვის კეთება თუნდაც დღეს უნდა დავიწყოთ. მახას მარიამ, როგორ გესმით ჩემი? ძალიან საინტერესო თემით, მადლობა შენ სტუმრებსაც, რომლებიც ასე ძალიან საინტერესო გამოცდილებას გვიზიარებდნენ. იმედია რომ ივანე, მადლობა ამ საინტერესო ჩართვისთვის. იმედია რომ მომავალ წელს უფრო მეტი ადგილი და უფრო უკეთ ადაპტირებული იქნება. როგორც წესი, ასე მსგავს პროექტებში ძირითადად არიღაც ხარიშხი და სტანდარტი კითხვის ნიშნის ქვეშ და იმედი გვაქვს რომ გამოსწორდება ეს ყველაფერი მერე და მერე იქნება უკეთესი ხარიშხის და სტანდარტის. თუმცა ჩვენც იმდენად ახლობელი თემა, იმდენად ჯერ გაგვიშუქებია ეს, რომ გულშემატკივრობთ თელი გული და არავინ არ იფიქრებს რომ ჩასაფრებულები ვარ. თუ გამოუვა ეს პროექტი ბათუმის
ბულვარის ადმინისტრაციას პირიქით მადლობის გარდა არაფერს არ ვეთქვი. Прецедентებზე საუბრობთ დღევანდელ ჰეშტეგში. Ეს ნამდვილად იყო პრეცედენტი, რომ პირველად გაკეთდა ბათუმის ბულვარში მსგავსი რამ და ეხლა კიდევ ერთ პრეცედენტზე უნდა ვილაპარაკოთ, ოღონდ სხვა ჯრილში, რა თქმა უნდა, ეს სამართლებრივი ჯრილში და სამართლებრივი ენაზე, რომელსაც დღეს ვცდილობდი, რომ გამერკვი ასალ და სავალი სად რა იგულისხმებოდა. გიორგი, თუ ოდესმე გიფიქრიათ თქვენც აი მაყურებლებსაც, ვინც თუნდაც Facebook-ზე გვადევნებს თვალყურს, თუ ოდესმე უფიქრია, რომ თუ საჯარო უწება რომელიმე მაგალითად ავიღოთ, მაგალითად ვთქვათ, ბათუმის მერია თუ დაგბლოკავთ Facebook-ზე, რა უნდა გააკეთოთ იმის, რომ თქვენი უფლებები დაიცვათ? გიორგი ნონიაშვილს, ფლანგვის დეტექტორის ერთ-ერთ დამფუძნებელს, არ დაეზარა და წავიდა სასამართლოში, უჩივლა იუსტიციის სამინისტროს სწორედ Facebook-ზე კომენტარის წაშლისა და ბლოკის დადების გამო, შავსიაში შეყვანის გამო. როგორ განვითარდა? ხო, შემთხვევაში ჩვენ არ ვიცით, წაშალეს თუ დამალეს, თუმცა მისაწვდომი არ იყო სხვა მნახველებისთვის ეს კომენტარი და სწორედ ეს იყო დავის საგანი პრინციპი. კი, და ნუ გიორგი იჩივლა, ესე იგი სასამართლოში და როგორ განვითარდა სასამართლო პროცესები ამ საქმის ირგვლივ, ძალიან საინტერესო იყო და თავად გიორგი გვიამბობს, რომელიც როგორც ვიცი, უკვე ხაზზეა. გამარჯობა გიორგი. სახამშვიდობის გიორგი. მოგესალმებით. დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხარ. ჩვენ თქვით, რომ პრეცედენტულია ეს საქმე. რა პრეცედენტი შექმნა რეალურად ამ საქმემ, რომ მოგვიყვეთ? და რა საქმეზე არის საუბარი, ცოტა მიმოხილოთ, რომ გააკეთოთ. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. საუბარი არის უზენაეს სასამართლოს განჩინებაზე. ზოგადად მაყურებლისთვის რთულია ახსნა ეს ვიწრო სამართლებრივი დეტალები, რომ განჩინება სხვა ამბავია და გადაწყვეტილება სულ სხვა, ანუ ეს საქმე არამოწვეულა ჯერჯერობით. საინტერესო кейსია იქიდან გამომდინარე, რომ მე მივმართე ადმინისტრაციულ საქალაქო სასამართლოს ადმინისტრაციულ კოლეგიას, ანუ პირველი ინსტანციის სასამართლოს, მაშინ როდესაც იუსტიციის სამინისტრომ წამიშალა კომენტარი და დამბლოკა მათ ოფიციალურ გვერდზე და ადმინისტრაციულ კოლეგიამ ფიქრობდა, რომ ეს მისი განსახილველი საქმე არ არის და ცდილობდა წარმოეჩინა როგორც კერძო პირებს შორის დავა და არა სახელმწიფოსა და მოქალაქეს შორის დავა და ადმინისტრაციულმა კოლეგიამ გადააბარა საქმე საქალაქო საქმეთა კოლეგიას, ასევე პირველი ინსტანციის კოლეგიას. მათ შორის პრინციპში, ანუ რაც შეგვიძლია მარტივად თქვა, მოხდა დავა და ვინ განიხილავდა ამ საკითხს? რაში ვერ გაერკვნენ? ანუ დაობდნენ, ვინ განიხილავდა ამ საკითხს? დაობდნენ, ვის უნდა განეხილა ეს საქმე? უნდა განეხილა თუ არა ადმინისტრაციულ კოლეგიას, რომელიც სახელმწიფოსა და მოქალაქეს შორის ურთიერთობებს არეგულირებს და წყვეტს, ასე ვთქვათ, თყუან მართალს, და მეორე საქალაქო საქმეთა კოლეგია, რომელიც კერძო პირებს შორის დავებს წყვეტს. და იქიდან გამომდინარე, რომ მათ შორის დავა წარმოიშვა საქალაქო სასამართლო მიმართა ზემდგომ სასამართლოს, უზენაეს სასამართლოს და კითხა, ანუ სთხოვა გადაწყვეტილება მიიღო საქმესთან დაკავშირებით, საქმის განსჯადობასთან დაკავშირებით. ანუ ვის უნდა განეხილა ეს დავა? გაედგინა, ვინ უნდა იყოს საჯური. მე ვკითხულობდი დღეს განჩინებას, რომელიც შენ გაქვს გამოქვეყნებული, უზენაეს სასამართლოს განჩინება, რომელიც ვნახეთ ინტერნეტში, სადაც მე პირადად ასე მომეჩვენა, თუ არასწორად მომეჩვენა შემისწორე, რომ უზენაეს სასამართლო წერს თავის განჩინებაში, რომ სახეზე ჩანს შესაძლო დარღვევა გამოხატვისა და სიტყვის თავისუფლების, როგორც კონსტიტუციით, ასევე საერთაშორისო ნორმებით უზრუნველყოფილი თავისუფლების დარღვევა. ანუ მე ეს ასე გავიგე, რომ სასამართლომ, უზენაესმა სასამართლომ თქვა, რომ Facebook-ის წაშლა, Facebook-იდან პოსტის წაშლა დაბლოკვა არ შეიძლება. და თუ შენ დაამტკიცებ, რომ Facebook-ზე დაგბლოკა იუსტიციის სამინისტრომ, მაშინ პროცესი მოგებული გქონია პირველ ინსტანციაში. რაღაც ჩემს ლოგიკაში ეს ასე გამოისახა. ანუ შესაძლოა თქვა თუ არა, რომ უზენაეს მოგვე განმარტა, რომ მაგის გაკეთება არ შეიძლება. კი, თუმცა აი აქ, ანუ ისე სამართლებრივ დეტალებში შევდივართ, ორ სხვადასხვა სასამართლოზე გვაქვს საუბარი და ცხადია პირველ ინსტანციის სასამართლოს აქვს ავტონომია და შეიძლება უზენაეს სასამართლოს არ დაითანხმოს თუნდაც. უზენაეს სასამართლოს მთავარი აზრს უნდა ემსჯელა, ეს არის განსჯადობის საკითხი, როგორც გითხარით, და მას მოუწია მსჯელობა იმასთან დაკავშირებით,
იყო თუ არა, ასე ვთქვათ, იუსტიციის სამინისტროს ოფიციალური გვერდიდან პოსტის წაშლა, გაქრობა და დაბლოკვა, სახელმწიფოს ხრიდან ჩადენილი ქმედება. ესეთად უნდა აღქმულიყო თუ არა და ყველა მნიშვნელოვანი რაც თქვა, პირველ ნაწილს რომ ადმინისტრაციული ორგანოების მიერ სოციალური ქსელების მართვა, ანუ ვირტუალური სივრცის მართვა არის ისეთივე საჯარო საქმიანობა, როგორიც ყველა სხვა დანარჩენი საქმიანობა, რომელიც ადმინისტრაციული ორგანოს კომპეტენციაში შედის. მაგალითად, იუსტიციის სამინისტროს კომპეტენცია არის სამართლებრივი საკითხების დარეგულირება, ხო? იუსტიციის სახლი გასცემს დოკუმენტებს. ეს ჩვეულებრივი ადმინისტრაციული ფუნქციები რაც არის და საქმიანობა და უფლებამოსილებები, ამ კატეგორიაში შეიყვანა მათ შორის სოციალური ქსელების მართვაც და შესაბამისად ადმინისტრაციული ორგანოს მიერ, მათ შორის იუსტიციის სამინისტროს მიერ, ნებისმიერი ქმედება, რომელიც ჩადენილი იქნება სოციალურ ქსელებში, ეს იქნება რაიმეს კომენტირება, ან რაიმეს დაბლოკვა, ან ემოციის გამოხატვა, ნებისმიერი განცხადების გაკეთება სოციალურ ქსელში, ჩაითვლება საჯარო საქმიანობად, ოფიციალურ სახელმწიფოს პოზიციად. ამ შემთხვევაში არა ამ ქმედების უკან არა სოციალური მედიის მენეჯერი დგას, ვიღაცა ერთი კონკრეტული ადამიანი, ან საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახური ცალკეულად, არამედ სახელმწიფო. სახელმწიფო ჩადის ამ ყველაფერს. უზენაეს სასამართლოს ლობი. ეს არის პირველი ნაწილი. გიორგი, ძალიან მნიშვნელოვანი არის, მინდა გითხრათ, ანუ გითხოთ თქვენი მოსაზრება გამოხატვის თავისუფლების კონტექსტში, რამდენად მნიშვნელოვანი არის ეს განჩინება, რაც უზენაესმა სასამართლომ გამოიტანა და რა თქმა უნდა მოლოდინი არსებობს, რომ მნიშვნელოვანი იქნება ის გადაწყვეტილებაც, რასაც საქალაქო სასამართლო დადებს საბოლოო ჯამში. თუმცა აქვე ჩნდება ალბათ კითხვა, შეიძლება მაყურებელს ეგონოს, რომ რასაც დაწერს საჯარო სამსახურების გვერდებზე და წაუშლიან, ავტომატურად იქნება მათი უფლების დარღვევა. რა კატეგორიის მესიჯები შეიძლება შეიზღუდოს? ანუ თუ არის ამ ნაწილში რაღაც ჩარჩო, რისი დაწერის საშუალებაც არ ექნება მოქალაქეებს? რომ ისე რომ რაღაც არ ჩაითვალოს, რომ თავის უფლება შეეზღუდოს. ამ კონკრეტულ საქმეში ასე მსჯელობა არ არის, იმიტომ რომ აქ შემთხვევაში უნდა კონდეს საქმე, ვთქვათ, იგივე შეურაცხყოფელ და სიძულვილის ენის გამომყენებელ კომენტარებზე. ამ შემთხვევაში უბრალოდ აზრის გამოხატვასთან არის საუბარი. ერთის მხრივ ამ განსჯადობის საკითხზე იმცირა და მეორის მხრივ ფაქტიურად გიორგი, თქვენი ხმა დაიკარგა, სამწუხაროდ თუ შეგიძლიათ რომ თქვენი სმარტფონი ცოტა გაასწოროთ. მე მგონი მიკროფონზე გიდევს ხელი. ისმის ახლა? კი ბატონო. აიცით, კითხვას გაგიმეორებთ, ანუ გამოხატვის თავისუფლების კონტექსში უნდა ჯდებოდეს, როგორც გავიგე, ის კომენტარი, რომელიც დაიწერება ოფიციალურ გვერდებზე, ხო, ოფიციალური სამსახურის გვერდებზე. კი, გამოხატვის თავისუფლებას აქვს თავისი სტანდარტი და უზენაესმა სასამართლომ ეს ლინკიც გააკეთა, რომ ეს სტანდარტი არის კონსტიტუციის მე-17 მუხლი, ჩვენი კონსტიტუციის და ადამიანის უფლებათა ევროპული კონვენციის 10 მუხლი. და რაც შეეხება ჩვენი გამოხატვის თავისუფლების სტანდარტებს, რომელიც მათ შორის კონვენციითაც არის გათვალისწინებული, არის შესაბამისი, რომ გამოხატვა უნდა იყოს დაცული, სახელმწიფო უნდა დაიცვას გამოხატვის თავისუფლება, მათ შორის და მიუხედავად იმისა, რომ ეს გამოხატვა შეიძლება იყოს შოკისმონგრელი, მიუღებელი სახელმწიფოსთვის. გიორგი, ჩვენ ნახეთ გამოხატვის თავისუფლების სტანდარტი სინამდვილეში მათ შორის შეურაცხყოფელ კომენტარებსაც იცავს, გარდა იმ შემთხვევისა, როცა hate crimes, ანუ სიძულვილის ენაზე გვაქვს საუბარი. თუმცა აქვე ჩანაც გავაკეთებ, რომ სიძულვილის ენაც ჩვენ კრიმინალიზებული არა გვაქვს, ამიტომ ბევრად უფრო მაღალი სტანდარტი გვაქვს სინამდვილეში გამოხატვის თავისუფლების, ვიდრე ადამიანის უფლებათა ევროპულ კონვენციაში არის გათვალისწინებული. პრინციპში სასამართლომ, როდესაც თქვა, რომ Facebook-ის გვერდის მენეჯმენტი ასევე არის საჯარო საქმიანობა, ალბათ აწი მოუწევთ იმაზე ფიქრი, როგორ დაარეგულიროს იუსტიციის სამინისტრომ საკუთარი
Facebook გვერდის გამოყენება. ხოლო ჯერ ამაზე არ ექნება ნაფიქრი, რაღაც შესაძგენი ექნება რეგულაციები, რისი დაწერა შეიძლება, რისი არ შეიძლება, ვის აქვს უფლება რომ დაწეროს და ასე შემდეგ. და სავარაუდოდ სასამართლომაც უნდა დაადგინოს ის ჩამოყალიბების კრიტერიუმები, რისი წაშლა იქნება დანაშაულით და დარღვევა თავისუფალი გამოხატვის და რისი არა. თუმცა ჩვენ ნახეთ იუსტიციის სამინისტროს განცხადება, რაზეც მინდა რომ გადავიდე, იმიტომ რომ თამაზახობაძეზე იყო შენი კომენტარი და როცა თამაზახობაძეა ხოლმე რაღაცები იუსტიციის სამინისტრო ცოტა არაპროგნოზირებადი ხდება. მის კომენტარში წერია, რომ თქვენ ხართ არაკვალიფიციური იურისტი, რომელსაც შეგეშალათ რომელი კოლეგიისთვის უნდა მიგემართათ. და საბოლოო ჯამში მე როდესაც წავიკითხეთ განჩინეო, პირიქით სასამართლო პირიქით ამბობს, რომ ზუსტად იმას მიმართეთ, ვიზეც უზენაეს სასამართლო ფიქრობს, რომ უნდა მიგემართათ. ანუ რითია გამოწეული იუსტიციის სამინისტროს ასეთი ქმედება? ორი დღეა მეცინება ამ საკითხზე. ეს თავდაცა თავდასხმაზე მიუთითეს მოკლედ. ამდენიდან გამომდინარე არაკვალიფიციური გამოდგა თავად იუსტიციის მინისტრი და მისი გუნდი, იმიტომ რომ ეს არ არის ისეთი დეტალი, რომლის ინტერპრეტირებას მოახდენ. ჩვენ გამოხატვის თავისუფლებაზე შეგვიძლია მილიონი რაღაცა ვილაპარაკოთ და ვიდაოთ და სამართლებრივი საკითხები ისეთია, რომ ფართო ინტერპრეტაციის შეიძლება ხომ ყოველთვის მისი. მაგრამ აი ეს რაც თქვა, რაც არის ვიწრო პროცედურული საკითხი, რომ თურმე მოსარჩელემ, ანუ მე არასწორად მიმართე კოლეგია და სწორედ ამიტომ მოუწია უზენაეს სასამართლოს მსჯელობა ამასთან დაკავშირებით და სწორედ ამიტომ გადააბარა საქმე ადმინისტრაციულ კოლეგიას, ეს არის ანუ ვიწრო პროცედურული მოკლეფეხება თუ ვიყვია ამას მარტივად რო ვქვა, იმიტომ რომ ნებისმიერ ადამიანს არა მარტო იურისტს, არამედ აი ბებიაჩემსაც შეუძლია გადაამოწმოს ეს ამბავი, რომ ეს არის მოკლეფეხება ტყუილი. არ ვიცი იუსტიციის სამინისტროს რაში დასჭირდა საჯარო და საგანგებო განცხადებით ამას გამოხმაურებულიყო და თან განცხადებაში აბსოლუტური ტყუილები ეთქვა, ან ჩემთვის გაურკვეველი ამბავია, თუმცა ნუ რაც შემიძლია ვთქვა, რომ არის ძალიან სამწუხარო ფაქტი, იმიტომ რომ იუსტიციის სამინისტრო ამ კონკრეტულ შემთხვევაში მოქალაქეს და მოსარჩელეს უყურებს არა პროფესიულად, არა იმ კუთხით, რომ მან არგუმენტაციები უნდა წარადგინოს და აი ვინც გამოიმარჯვებს სასამართლოს შეჯიბრებიტობის პროცესის ფარგლებში მისია სამართალი, ესე კი არ უყურებს, არამედ უყურებს, რომ მოქალაქე მაქსიმალურად მოქალაქის მარგინალიზება მოახდინოს და საზოგადოების წინაშე ეცადოს, ასე ვთქვათ, თავისთავი გამოიყვანოს გამარჯვებულად, მაშინ როდესაც სამბოლოო გადაწყვეტილება ჯერ კიდევ არ არის მიღებული. თუმცა დიდი მადლობა უნდა გადაგიხადოს სამწუხაროდ. დიდი ალბათობით ანალოგიური სულისკვეთებით იქნება წარმართული, რადგან უზენაეს მასას ახალ რეჟიმზე გადავედით 30 წუთიანზე და უნდა დავასრულოთ შენთან საუბარი. დაგემშვიდობები, დიდი მადლობა რომ გამონახე დრო ჩვენთან ერთად ყოფილიყავი. ხედავ რომ გზაში ხარ, მშვიდობიანი მგზავრობა და ღვედის შეკრა არ დაგავიწყდეს. გიორგი ნონიაშვილი ფლანგის დეტექტორის ერთ-ერთი დამფუძნებელი იყო ჩვენი სტუმარი, რომელიც იუსტიციის სამინისტროს წინააღმდეგ სამართლებრივ დავაშია შესული. გაჩერებულ მანქანაში იჯდა და შეუძლია ღვედი მოიწყდეს. დრო დაიძრება, არ დავიწყდეს თქო, ყველამ შეიკრა ღვედი მგზავრობის დროს, შევახსენოთ. გიორგი, მადლობა, დაგემშვიდობებით და დავამშვიდობოთ მაყურებლებსაც. ჰეშტეგი დაბრუნება უკვე ორშაბათს ეთერში საღამო 7 საათზე ახალი თემებით. კარგად, ბრძანდებოდეთ, ბედნიერ უქმეებს გისურვებთ.